ლექსი, რომელიც სკოლის პერიოდში დავწერე. თქვენი აზრით როგორი ლექსია? მე მგონია, რომ ერთი ჩვეულებრივი ლექსია, არაფრით განსაკუთრებული. ვწერდი ლექსებს მისთვის, კოჭ და მრუდ ეტაებებს. ვთხოვდი, ეტავ რისთვის, თურმე სხვას არ აკერპებს. მყავდა, გულში მზედდა, მთვარე ღამეს ათევდა, მეცვა, თეთრი ზედა და ის სხვა კაცს დასდევდა. წვიმამ გადარეცხა ჩემი ნაზი ოცნება, ფულმა ტანჯვა ვერ დალოცა, ვერც ის პატიოსნება, მინდა დავივიწყო, რომ ასე დამცინა. სევდა სულში ჩამიბუდდა და იქვე ჩაეძინა. ხედავ, შორს მივდივარ, გზას გავივლი ქარიანს. აღარ მინდა დაგიმატო, გრძნობები თუ მკვდარია, დარჩეს ეს ტაეპი შენზე ფიქრის სანაცვლოდ. მუზამ ნიჭი თუ არ მომცა, ლექსი როგორ დავმარცლო, ისევ ფიქრობ შენზე, მწვანე თუმცა ყვავილო. ლექსი ვწერე ჩუმად წყნარად, ლექსი სასიყვარულო. შეაფასეთ, არ ვიცი, მე მგონია რომ არაფერი განსაკუთრებული.